31 ოქტომბერს, უკმე დღეს, საქართველოს მოსამართლეთა 30-ე კონფერენცია გაიმართა. 260-ზე მეტმა მოსამართლემ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ორი წევრი აირჩია. კანდიდატებს 4 დღეში უნდა მოესწროთ კოლეგებისთვის საკუთარი გეგმებისა და ხედვების გაზიარება. მოსამართლეთა გადაწყვეტილება ევროკავშირის ელჩმა საქართველოში და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ კრიტიკულად შეაფასეს. საქართველოში სასამართლო სისტემისა და კანონის უზენაესობის სფეროში ესე რიგით მეხუთე უკან გადადგმული ნაბიჯია ბოლო 4 თვის განმავლობაში. Ის მოხვა 12 ივლისს უზენაესი სასამართლოს მოსამართლების შემდგომ დანიშნვებს, რომელსაც ეუთოოდირის შეფასებით აკლდა კეთილსინდისიერება, ობიექტურობა და სანდოობა. მართლმსაჯულებასთან დაკავშირებული პირობების შეუსრულებლობა ევროკავშირის დამატებით 75 მილიონი ევროს მაკროფინანსური დახმარების მისაღებად 2021 წლის სექტემბერში. გენერალური პროკურორის დანიშნვის წესთან დაკავშირებული საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებაზე უარის თქმა 7 სექტემბერს. დღემდე არ მომხდარა 5 ივლისს 50-ზე მეტი ჟურნალისტისა და აქტივისტის წინააღმდეგ მიმართული ძალადობის სანდო გამოძიება და ორგანიზატორების დასჯა. 31 ოქტომბერს, როდესაც ქვეყნის ყურადღება გადატანილი იყო მუნიციპალურ არჩევნებზე, სასამართლომ აირჩია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ორი ახალი წევრი, მოქმედი ორი წევრის სანაცვლოდ, რომელთა ვადამდელი გადადგომის შესახებ ინფორმაცია წინასწარ არ იყო ცნობილი. პროცესი არ ყოფილა არც კონკურენტული და არც გამჭვირვალე. თითოეულ ვაკანტურ ადგილზე წარდგენილი იყო მხოლოდ ერთი კანდიდატი. ვადამდელი გადადგომის შედეგად წარმოშობილი ვაკანტური პოზიციების შევსების თაობაზე განცხადება გაკეთდა მცირე ხნით ადრე. არ ყოფილა კონსულტაციების ან მონაწილეობის შესაძლებლობა ფართო სპექტრის კვალიფიციური კანდიდატებისთვის და არც სამოქალაქო საზოგადოებისა და შესაბამისი დაინტერესებული მხარეების მნიშვნელოვანი ჩართულობის შესაძლებლობა. სასამართლო სისტემის მაკოორდინირებელი ორგანოს ახალი წევრების არჩევას გამჭვირვალედ და სამართლიანად არც არასამთავრობო სექტორის ნაწილი აფასებს. ყველაზე ტრაგიკული ამ შემთხვევაში სწორედ ეს არის, რომ კვირას სამართლო კონფერენციას 260-ზე მეტი მოსამართლე ესწრებოდა და სამწუხაროდ ერთმა მათგანმაც კი არ დასვა კრიტიკული შეკითხვები ან ზოგადად შეკითხვები კანდიდატების მიმართ. მაგალითად, რა გეგმები ჰქონდათ მათ, როგორ უზრუნველყოფდნენ სასამართლო სისტემის უკეთესად და უფრო გამართულად მუშაობას, ან ახლა რა პრობლემებს ხედავენ სისტემაში შიგნით. მსგავსი კითხვები არ დასმულა საერთოდ და ფაქტიურად მოსამართლეებმა ღიად უარი თქვეს მათ საკუთარ თვითმმართველობაზე და უბრალოდ მექანიკურად დაუჭირეს მხარი იმ კანდიდატებს, რომლებიც შიდა გავლენიანი ჯგუფის მიერ იქნა ნომინირებული. მიმდინარე წლის 12 ივლისს საქართველოში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებიც აირჩიეს. ამ პროცესს ეუთოოდირის შეფასებით აკლდა კეთილსინდისიერება, ობიექტურობა და სანდოობა. საერთაშორისო პარტნიორობის კრიტიკას იუსტიციის უმაღლესი საბჭო არ გამოხმაურებია, თუმცა ამ საკითხზე ისაუბრეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა. რჩევები, მოსაზრებები, თუნდაც კრიტიკული მოსაზრებები, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყურადსაღებია, ჩვენ ვისმენთ, გვაქვს შეხვედრები, თანამშრომლობთ და ვცვლით პოზიციებს. რაც შეეხება კონკრეტულ საკითხებს, იქ სადაც არ არის ჩემი კომპეტენცია, რომ ეს საბჭო სახელით გესაუბროთ, მე რა თქმა უნდა ამას არ გავაკეთებ. ამიტომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს სრული ლეგიტიმაცია აქვს მისი როგორც ინსტიტუციური ორგანოს თარგლებში მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილებები და რა როგორ ანაირად მოხდა, ეს არ არის ჩემი კომპეტენცია, რომ მე პარლამენტის წევრმა ვისაუბრო იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებზეა დამოკიდებული მოსამართლეთა დაწინაურების კრიტერიუმები, ასევე პირველი და სააპელაციო ინსტანციის მოსამართლეთა დანიშნვა გათავისუფლება. კანონის მიხედვით სწორედ იუსტიციის უმაღლესი საბჭოა სასამართლოს დამოუკიდებლობის გარანტი. ნანუკა მეშველაშვილი, ევრონიუს ჯორჯია.